ქართული ოცნების პარლამენტი დემონსტრანტების წინააღმდეგ მიმართულ საკანონმდებლო პაკეტს დაჩქარებული წესით განიხილავს. ოცნების პარლამენტმა კანონპროექტს პირველი მოსმენით მხარი დღეს დაუჭირა. სადავო ცვლილებები ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა და სისხლის სამართლის კოდექსში შევა, რომლის თანახმადაც სახის ნიღბით დაფარვის, ასევე გზის გადაკეტვის პირველივე შემთხვევა 15 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას გამოიწვევს. ასევე აქციებზე დადგენილი წესების დარღვევა ახლა უკვე სისხლის სამართლის წესითაც გახდება დასჯადი და გათვალისწინებული იქნება 1 ან 2 წლამდე პატიმრობა. გარდა ამისა, კანონპროექტით სისხლის სამართლის კოდექსში ჩაემატება ახალი მუხლი, რომელიც პასუხისმგებლობას დააკისრებს იმ პირს, ვინც მესამე შეურაცხყოფას მიაყენებს სამართალდამცველს, ან არ დაემორჩილება მის კანონიერ მოთხოვნას. სისხლის სამართლის კოდექსით განმეორებით იქმნება დასჯადი ხდება ისეთი სამართალდარღვევებისა, როგორიც არის ქონა ცეცხლსასროლი იარაღის, ფეთქებადი, ადვილაალებადი, რადიოაქტიული ცივი იარაღის ან პიროტექნიკური ნაწარმის, საგნის ან ნივთიერების, რომელიც გამოიყენება ან შეიძლება გამოყენებული იქნეს სხვა პირთა სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის ზიანის მისაყენებლად, თუ პირები განმეორებით მონაწილეობას მიიღებენ იმგვარ შეკრებაში ან მანიფესტაციაში, რომელიც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მოთხოვნით შეწყვეტას ექვემდებარება, ან სახეს ნიღბით ან ნებისმიერი სხვა საშუალებით დაიფარავენ, ან გადაკეტავენ გზას, ან მოაწყობენ დროებით კონსტრუქციას, განმეორებით იქმნება და ექვემდებარება სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას 1 წლამდე ვადით, ხოლო კიდევ ერთ განმეორება და ყოველი შემდგომი 2 წლამდე ვადით. თვეების განმავლობაში კონკრეტულად რამდენიმე ათეული ადამიანი ძალადობს მილიონზე მეტ თბილისის მოქალაქეზე. მიზანმიმართულად არღვევენ კანონს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგად იციან თუ რა წერია კანონში. ყველა დანარჩენი ნაბიჯები, რომელიც აქამდე გადაიდგა, მოწოდებები, სხვა ნაბიჯები, ადმინისტრაციული დაკავებები, ჯარიმები არ აღმოჩნდა ქმედით. მაინც გრძელდება კანონის დარღვევა დღეს მოქმედის. ახალს რომ მივიღებთ ის კი არა, დღეს მოქმედი. იცით რატომ არ იმუშავა? მობილიზებული იყო მთელი deep state-ი, შეგროვებული ჰქონდათ ფული. აგროვებდნენ ამ ფულს რა, არ ვიცით ამის თაობაზე? და გეუბნებოდნენ, წადი შენ კანონი დაარღვევ, მე გადავიხდი. ნუ გეშინია. მიდი შენ აური ამ სახელმწიფოს, შენ არაფერი არ გემუქრება, აგერ გამოვაგზავნი გრანტს, აგერ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც შენ ჯარიმას გადაიხდიან. ანუ ახალისებდნენ კანონდარღვევას საქართველოს. ქართული ოცნების მიერ ინიცირებულ ცვლილებებს, რომლითაც კანონმდებლობა საპროტესტო აქციებში მონაწილეების მიმართ კიდევ უფრო მკაცრდება, სოციალური სამართლიანობის ცენტრი ეხმაურება. ორგანიზაციის შეფასებით აშკარაა, რომ ინიცირებული ცვლილებები თბილისსა და სხვა ქალაქებში მიმდინარე უწყვეტი პროტესტის ჩახშობის მიზნით გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია. სოციალური სამართლიანობის ცენტრი მიუთითებს, რომ რამდენიმე ეტაპად განხორციელებული რეპრესიული საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ კიდევ ერთი საკანონმდებლო პაკეტის ინიცირება მკაფიოდ აჩვენებს, რომ ქართული ოცნება მშვიდობიან პროტესტს ყველა საშუალებით ებრძვის. ადამიანის უფლებების საერთაშორისო სტანდარტები მოითხოვს, რომ მშვიდობიანი შეკრების ფარგლებში სისხლის სამართლებრივი სანქციების გამოყენება აქციის მონაწილის ან ორგანიზატორის მიმართ უნდა იქნეს განხილული როგორც უკიდურესი ზომა პროპორციულობის მკაცრი ტესტის დაცვით. სისხლის სამართლის მექანიზმების გამოყენების შემთხვევაშიც კი მაქსიმალურად უნდა იქნეს არიდებული თავისუფლების აღკვეთის შეფარდება პროტესტის მონაწილეების მიმართ. ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს შეკრების მნიშვნელობა როგორც კონკრეტული ინდივიდისთვის, ისე მთელი საზოგადოებისთვის. რამდენიმე ეტაპად განხორციელებული რეპრესიული საკანონმდებლო ცვლილებების შემდეგ კიდევ ერთი საკანონმდებლო პაკეტის ინიცირება მკაფიოდ აჩვენებს, რომ ქართული ოცნება ყველა საშუალებით ებრძვის მშვიდობიან პროტესტს და შეკრების მონაწილეების მიმართ ფაქტობრივად სრულად საპატიმრო სანქციებზე ორიენტირებულ დასჯის მეთოდებს ირჩევს. დანაშაულის შემადგენლობის გაფართოება აშკარად აჩვენებს, რომ მმართველი გუნდის მიზანია არა მხოლოდ შეკრების ორგანიზატორებსა და განსაკუთრებულად აქტიურ მონაწილეებზე, არამედ პროტესტის თითოეულ მონაწილეზე ზემოქმედება და მათი დასჯა. შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების შემზღუდველი ცვლილებები კანონებში ქართულმა ოცნებამ 2024 წლის 28 ნოემბრის შემდეგ საქართველოში დაწყებული პროევროპული საპროტესტო აქციების შემდეგ შეიტანა. გასული წლის 30 დეკემბრიდან ივანიშვილის პარტიამ ჯარიმების მოცულობა მკვეთრად გაზარდა, მათ შორის გზის გადაკეტვისთვის. ახლა კი ოცნება კანონმდებლობას კიდევ უფრო ამკაცრებს.